ერთი ორი და ქვია მე სამი ოთხი ის მიწები თამათია ხო აი ეს მიდა ამაში არდანახში 158,642 კვადრატულ მეტრ მიწის ფართობზე მდებარე ეს ტბები სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის უფროსის საკუთრება. შაბათის გუნდმა აღმოაჩინა ბიძინა ივანიშვილის პირადი მცველის აქამდე უცნობი თევზის ბიზნესი კახეთში. დადგენილია, რომ ქართული სპეცსამსახურების შეფმა გომბორის ქედის ჩრდილო-აღმოსავლეთ კალთაზე 7 ხელოვნური ტბა გააკეთა და ქვეყანაში ყველაზე მოთხოვნადი თევზის სახეობები ლოქო, თეთრი ამური, საზანი და ვერცხლის კობრი მოაშენა. ზოგი აქ ადგილზე იყიდება, ზოგი რაიონში იყიდება, ქალაქში მიაქვთ. რა თევზი მოყავთ? დასთა ლოპია, ამური და ისა კობრი. აჰა. ეგენიოთ, საიტა თაკეგენია. კარდანახში ქართული ოცნების გავლენიანი მაღალჩინოსნის ყუთნურ ტბორული თევზის მეურნეობას ყველა მიგასწავლით. აქ ცხოვრებმა გლეხებმა იციან, რომ თევზის ბიზნესი და მიწები ანზორ ჩუბინიძეს ეკუთვნის. ჩუბინიძის ტბებს ვეძებ. ხელმარჯვნი გამოუხვევ. და მე ერთ მოგიშ გაივი, ხელმარჯვნი დაუხვევ პირდაპირ და ახალ ჩუბინიძესთან. ადგილობრივები ხყვებიან, რომ კაცი, რომელიც ქვეყნის პირველი პირების უსაფრთხოებაზე აგებს პასუხს, კახეთში რამდენიმე წლის წინ ჩავიდა. მიწები იყიდა და ხელოვნური ტბები გააკეთა. მე შვილისთან უკვე მორჩით რა თევზი წაიღებდით. აა, თევზი წაიღეს უკვე? დიდი რაოდენობით არის? აი, ერთ გააყიდვაზე თუ მოყვამაზე რამდენია? აი, ამ ხელები არიან რა. ტონობით თევზი მოყავთ, შეიძლება ვთქვათ? ხო. ოფიციალური დოკუმენტების მიხედვით კარდანახში 158,642 კვადრატული მეტრი მიწიდან ანზორ ჩუბინიძეს მხოლოდ ნაწილი 65,000 კვადრატული მეტრი ეკუთვნის. ანზორ ჩუბინიძემ ეს ტერიტორია 2012 წლამდე, ანუ თანამდებობაზე დანიშნვამდე იყიდა. დანარჩენი ნაწილი 93,652 კვადრატული მეტრი ტერიტორია გიორგი მახარობლიშვილის სახელზეა გაფორმებული. ჩვენი ინფორმაციით მახარობლიშვილი ჩუბინიძის სანდოკაცია, რაც ბადებს ეჭვს, რომ თანამდებობაზე ყოფნის პერიოდში ნაყიდი მიწები სპეცსამსახურების შეფმა სხვაზე ფიქტიურად გადააფორმა. იცოდი რომ ჩინოვნიკის იყო ეს ტბები? ხო, აი კამერები არიან. თქვენ მხედავდით? ხო. ჩვენ არა. აბა. უფროსი. თქვენი უფროსიც მხედავს აქრო ვარ ეხლა? ხო. რანაირად? კამერად. თქვენი ანუ ანზორი თბილისიდან აკონტროლებს ამას? პერიმეტრი ნამდვილად დისტანციური მართვის პანორამული სათვალთვალო კამერებით არის აღჭურვილი, რომელიც საშუალებას იძლევა მსოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან ეს არეალი აკონტროლო. აქ დასაქმებულები ამბობენ, რომ მათთან უშუალო კონტაქტი გიორგი მახარობლიშვილს აქვს. მახარობლიშვილის სპეციალური დაცვის სამსახურის მაღალჩინოსანი და ანზორ ჩუბინიძის ნდობით აღჭურვილი პირია, თუმცა თევზის წარმოების თანამშრომლებმა იციან, რომ მათ საქმიანობას ამ კამერების საშუალებით კიდევ ვიღაც ერთი აკონტროლებს. ეს ბიჭი ხშირად ჩამოდის? მეტიაც უაქ არის. ეს გიორგი ჩამოდის ხოლმე ხშირად? უაქ არის, რო ეგ აქ არის პატრონო. ადგილობრივები გვიდასტურებენ, რომ იმდებარე ტერიტორიას გიორგი მახარობლიშვილი მართავს. მახარობლიშვილი სახელმწიფო დაცვის სპეციალურ სამსახურში ერთ-ერთი გავლენიანი ფიგურა. შაბათის ეთერს მისი და ქვეყნის პირველი პირების სამსახველი ვიდეო მასალა არაერთხელ გადაუღია. ეს კადრები პრემიერ-მინისტრად ირაკლი ღარიბაშვილის ყოფნის დროს არის გადაღებული, როდესაც მახარობლიშვილი ქართული ოცნების ლიდერს მედიის კითხვებისგან იცავს. სირცხვილია რასაც აკეთებ? გაიწია ერთ. ჩვენ გვიჩნდება განცდა, რომ ანზორ ჩუბინიძე მისი ბიზნესის მართვას მის თანამშრომლებს ავალებს. თან პირველი პირების უსაფრთხოებას იცავენ და თან ხელოვნურ ტბებში მოშენებული თევზის გაყიდვით არიან დაკავებულები. ბიზნესი ძალიან წარმატებით მუშაობს. რას აკეთებს? ანუ თევზს ამრავლებს,
გუბურაში. ამრავლებთ ალბათ. ამრავლებს კიდევა ზრდის კიდევა. თქვენ რა წილი გაქვთ ამ ბიზნესში, ბატონო? ანუ ის რას ამრავლებს, თავი დავანებოთ. თქვენ რა წილი გაქვთ თევზის ბიზნესში? ფინანსურად თავარ მონაწილეობა მიღებული. ფინანსურად. რამდენია თქვენი წილი ფინანსურად? ნუ მაშინ რომ შევიძინეთ ახლა დიდი. მაშინ რომ საქართველოსში იყიდება, საქართველოსში იყიდება წარმატებით. Anzor Chubinidze gvidasturebs rom Tevzis biznesis mflobelia. Akhla am intervyushi gviqoba khelovnuri tbis imnatsilze, romelits Bidzina Ivanishvilis pirad mtsvelad mushaobis dros sheidzina, tumtsa chven sul sva ambavi gvainteresebs. Chubinidzestan barkvet, realurad vis ekutmis khoneba, romelits misi maghal tanamdebobaze mushaobis periodchia naqidi. იყო ეს შაშანდელი წელი და შაშანწიდელი წელი ამ ბიჭმა მითხრა რომ გარკვეული საჭიროებები აქვს მიცა გამოჩნდა რაღაც გამოჩნდა და მე ჩემი შემოსავალი არ ამიღია ამ ბიჭმა გამოიყვანა ამის ყიდვაში მაგრამ მე არ ამგონია რომ რაღაც ნაწილი იყიდა როგორ როგორ თავიდან მითხარეთ ჩემი მისაღებით ახ არ ამიღია და შესაბამისია და ამ ბიჭმა გამოიყენა ამ იმის მიყიდვაში ანუ მიწის ფული თქვენ გადაიხადეთ ის ბიჭი მართლა მოგება არა იქეთ და მიწის ფული თქვენ გადაიხადეთ უბრალოდ მის სახელზეა გაფორმებული არ ვიცი მის სახელზეა გაფორმებული როგორ არის ეს ბიჭი მართავს ეს ბიჭი ისე ჩვენი კითხვის შემდეგ ჩუბინიძემ აღიარა რომ ხელოვნური ტბებისთვის ახალი ტერიტორიები მის თანამდებობაზე მუშაობის დროს მისი ფულით მისივე უწყების თანამშრომელმა იყიდა უბრალოდ ქონება მის სახელზე აღარ გადაუფორმებია. თქვენ სახელზე, იმიტომ არ იფორმებთ, რომ ეს ხონება არ გამოჩნდეს ბატონო ანზორ. რა ვიცი ხა, თუ იმას გავიფორმე, მანამდე რაც იყო, იმის მე რა თქვა გავიფორმე. რა მნიშვნელობა აქვს ახლა გავიფორმე? თუ მე მყიდულობ, რა არის დასამალი? ხო და მეც მაგას ვიკითხე, რა არის დასამალი, რატომ არ ჩანს? და გიორგის თუ გაფორმებული აქვს, რა მოხდა ამით? თქვენ სახელზე რატომ არ ჩანს თუ დასამალი არ არის? იმიტომ რომ მიმაჩნია რა ვარ, რასაც შექმნის იმისია. აჩუქეთ. ეს მოგება. არ მიჩუქებია, არ არის ესეც, მაგრამ სანდოა. სანდოა, დიახ, ჩერთი ჩავთავთ რომ სანდოა. ბიძინა ივანიშვილის სანდო კაცი, რომელიც ყველა აქციის დარბევის დროს ფიგურირებს, ინტერვიუში გვეუბნება, რომ თევზის ბიზნესი მისია. ადასტურებს, რომ გაფართოებაშიც მისი წილი ჩაიდო. ჩნდება კითხვა, რატომ არის გაფორმებული სხვის სახელზე ჩუბინიძის კუთვნილი ტერიტორიები? წლები ერთმანეთს ვიცნობთ და წლები ერთმანეთთან მეგობრობთ და თანამშრომლობთ. შესაბამისად, ეს ბიჭი მართავს ოღონდ თავისი მეგობრებთან ერთად იქ. ვაზუსტებ ბატონო ანზორ შეცდომაში რომ არ შევიდე. შარშარ მაგალითად მე თქვენ მოგება არა იყეთ და ამ ბიჭმა მიწები იყიდა. მაგრამ ამ მიწები იყიდა თუ რა იყიდა საჭიროებისთვის დახარჯა. მაგრამ არც გიკითხავთ რაში დახარჯა ბატონო ანზორ? მე უბნებ ახოლმე მაგრამ არ არის ჩემთვის ძალიან საჭირო მოხარია. ეს მიწები 2009 წლის მერე. ჩემთვის მოხარია ის რომ ამ ბიჭმა მოახერხა და სასხლო სამენო პროდუქცია გამოუშვა და კარგია ბატონო ანზორ. ანზორ ჩუბინიძეც და გიორგი მახარობლიშვილიც საჯარო მოხელეები არიან. კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის შესახებ კანონის თანახმად საჯარო მოხელეს ბიზნეს საქმიანობაში მონაწილეობა ეკრძალება. თუ ანზორ ჩუბინიძის მონათხრობს დავეყრდნობით, რომ გიორგი მახარობლიშვილი პირადად მართავს თევზის მეურნეობას და ბიზნესს, გამოდის რომ კანონი საჯარო სამსახურის შესახებ ირღვევა. ეს ბიჭი მუშაობს დიახ და თვითონ ქირაობს ხოლმე კამფირისა რაღაც ხალხს და იმ ბიჭმა მოაწყო ა შენა ისავლა გამარავლება ეხლა როგორც შეულებრი სასფორ სამენო პროდუქცია ყიდის ადგილზე მოდიან და ყიდის რომელი კომპანიით ოპერირებს ანზორ ჩუბინიძის თევზის ბიზნესი საჯარო რეესტრში არაერთხელ გადამოწმების მიუხედავად ჩვენ ვერ მივაგენით ანზორ ჩუბინიძის და გიორგი მახარობლიშვილის ერთობლივ კომპანიას ჩნდება კითხვა ამ ხელა ბიზნესიდან სად მიდის გადასახადები რომელიც ბიუჯეტში უნდა შედიოდეს რამე კომპანია გაქვთ? დიახ. რა კომპანია გაქვთ? არ ვიცი რა არის ეს, რაც არის, როგორც არის გამოდგენილი. რა პრობლემით? ფული მოაქვს ბიზნესს, წარმატებულია ბიზნესი, თევზის ბიზნესი აქვს ანზორ ჩუბინძეს და არიცით რა კომპანიით გაქვთ? სახელი არ მახსოვს, კაცო, სად გაგვაქვს ადგილობრივიდან მოდის და ადგილობრივი ეს ბიჭი მართავს. გიორგი მახარობლიშვილი. თქვენ ფული ჩადეთ და თქვენთან ფული მოაქვს მახარობლიშვილს. დიახ, შეიძლება ესე ვთქვა, დიახ. შაბათის ეთერმა შეისწავლა ქონებები, რომელსაც გიორგი მახარობლიშვილი 2012 წლამდე ფლობდა. მახარობლიშვილის სახელზე გურჯაანში, სოფელ კოლაკში ერთი საცხოვრებელი სახლი და სოფელ კარდანახში 3 ჰექტარი მიწის ნაკვეთი იყო. უძრავი ქონების რაოდენობა მახარობლიშვილის სახელზე 2019 წლიდან 2023 წლის აპრილის პერიოდში დარეგისტრირდა. ინფორმირებული ადამიანი ჩუბინიძის გარემოცვიდან გვიყვება, რომ გიორგი მახარობლიშვილი ანზორ ჩუბინიძის
ჩაბინიძის ყოფილი მოსწავლეა და ჩინოვნიკმა ჩათვალა, რომ ოპერ მუშაკის სახელზე ქონების ზებნას არავინ დაიწყებდა. Randomi გადაიხადეთ მიწაში. Მაკითხებთან დაკავშირებით მილიონი სიტყვაზე. Არა, სიტყვაზე არა, რამდენი გადაიხადეთ პატარა. ძალიან ბევრი. Რამდენია ეს ძალიან ბევრი? თქვენ გაინტერესებათ. ეს ძალიან ბევრი ჩუბინიძე მოხსნათ. რამდენიმე კვირიანი ძებნის შემდეგ გიორგი მახარობლიშვილს ჩვენ თბილისში მივაგენით. ის ინტერვიუში არ უარყოფს, რომ ხელოვნური ტბისთვის ტერიტორია ანზორ ჩუბინიძის ფულით იყიდა და ჩუბინიძის ქონება მის სახელზე გადაფორმდა. თქვენთან მიზნობრიობა. როგორ ჩაატრიალე? რა თქვენი საქმეა ამ შემთხვევაში? კაცო, კაცი ამბობს მე. კაცი რო ამბობს თქვენ, თქვენ არ ვიციო. არა, მე გეკითხებით, საწაი. შეიძლება მასთან ვიყო ანგარიშვალდებული რაღაცის ხრივ, როგორც ბიზნეს პარტნიორი, მაგრამ თქვენთან რატო უნდა ვიყო? ანზორ ჩუბინიძის თევზის ბიზნესის შესახებ ინფორმაცია შაბათის ეთერს რამდენიმე კვირის წინ გამოგზავნეს. გამომძიებელ ჟურნალისტთა რედაქციაში ინფორმირებული პირის წერილები მოვიდა. ინფორმირებული წყაროყვებოდა, რომ ჩუბინიძე შემოსავალს სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის თანამშრომლების სახელზე მალავს. თქვენ რაც გაინტერესოთ, მე გეგეცით პასუხი. გამეცით პასუხი, მაგრამ ნახეთ რა ზიან გამოგვაქვს, ნო გიორგი პასუხი. ერთი თანი. მარტივია. თქვენ სახელზე რატომ ფორდება მიწები, რომ სადაც ფულს ანზორ ჩუბინიძედებს? მარტივი ხომ არის ეს? თბილისში, შალვამშველიძის ქუჩის 2 ნომერში მდებარე საცხოვრებელი კორპუსიც ანზორ ჩუბინიძის გარემოცვას ეკუთვნის. წყარო შაბათის ეთერისთვის გამოგზავნილ წერილში წერს, რომ ამ შენებლობის უკანაც ანზორ ჩუბინიძე დგას. ქონება ამჯერადაც თანამშრომლებზე და ახლო გარემოცვის წევრებზე გაფორმდა. ვიწყებთ კავშირების დადგენას. შველიძის ქუჩის 2 ნომერში მრავალსართულიანი კორპუსი სამშენებლო კომპანია ფალავანმა აშენა. დოკუმენტების შესწავლის შედეგად დგინდება, რომ ფლობელები ანზორ ჩუბინიძის შვილის ბიზნეს პარტნიორები არიან. შავლეგო ბერუაშვილი და ლევანი ქიზაშვილი მარიამ ჩუბინიძესთან ერთად ფლობენ სააქციო საზოგადოება რკ აგროს. ბერუაშვილი ჩუბინიძის ახლო გარემოცვის წევრია და ისიც სახელმწიფო დაცვის სპეციალურ სამსახურში მუშაობს. შეპესე ფალავენი, ვისაც ეკუთვნის შავლეგო ბერუაშვილი და ლევან ექისაშვილს? ლევანი მისი ძმა არის, მე მგონი, თუ არ ვცდები. ორივეს იცნობ. ორივე თქვენი შვილის ბიზნეს პარტნიორია რკ აგროში, ხო ასეა? ხო? კი? კი, ჩემი შვილი, მე მგონი, თავისას რაღაც უძღვება. ანზორ ჩუბინიძემ ინტერვიუს დროს აღიარა, რომ კორპუსის მშენებელი კომპანიის მფლობელი არა მხოლოდ მისი მეგობარი და მისი შვილის ბიზნეს პარტნიორია, არამედ სახელმწიფო დაცვის სპეციალურ სამსახურშიც მან მიიყვანა. სახელმწიფო დაცვის სპეციალურ სამსახურშიც მიიყვანეთ ეს ადამიანები? ვიახ, შავლება. ლევანი მისი ძმა არის. თქვენ მიიყვანეთ სახელმწიფო დაცვის სპეციალურ სამსახურში? სამშენებლო კომპანია ფალავანი 2016 წლის 16 ივნის მოჭიდავე შავლეგო ბერუაშვილმა ძმასთან ლევან ექიზაშვილთან ერთად დააფუძნა და ვაზისუბანში მიწები კომპანიის შექმნიდან 10 დღეში იყიდა. დოკუმენტების შესწავლის შედეგად დგინდება, რომ მიწას ყიდვის მომენტში სამშენებლო ნებართვა მიღებული ჰქონდა. ამ მასშტაბის კორპუსის აშენება მილიონები ჯდება. საიდან ეს ფული? და რა როლი უნდა ქონდეს ანზორ ჩუბინიძეს შენ ბიზნესში? ან ნებისმიერ ვინმეს, ან თქვენ რა როლი უნდა ქონდეს, ან ანზორ ჩუბინიძეს რატო უნდა ქონდეს როლი, ან თქვენ და ან ნებისმიერ ვინმეს, აი რატო უნდა ქონდეს? მე და ჩემი ძმა ვაშენებთ კორპუსს და მე და ჩემი ძმა ვარ. $500, $300, $1500. ეგრე შევიწეთ, ეგრე დაუხადეთ, გადნოშალვა. რამდენი გადაუხადეთ და რა დაგიჯდეთ კორპუსის მშენებლობა? 2017 წელს. წყარო შაბათის ეთერს უყვება, რომ ბერუაშვილებს არც მიწის კიდვის და არც კორპუსის მშენებლობის ფინანსური შესაძლებლობა არ აქვთ და მშენებლობის ნებართვიან მიწაში ფული ანზორ ჩუბინიძემ გადაიხადა და კორპუსიც ანზორ ჩუბინიძემ ააშენა. ეს ბიზნესი, რომელმაც კორპუსი ააშენა ვაზისუბანში, თქვენია ბატონო? არა, ჩემი არ არის, გარკვეული პერიოდის განმავლობაში ჩემი შვილი მუშაობდა ცოტა ხნით. სად მუშაობდა? ფალავანში? ფალავანში, დიახ. რა საკეთებდა თქვენ შვილი იქ? ხელშეკრულებებს აფორმებდა, იურიდიულად იურისტი იყო და იურიდიულად ეხმარებოდა.
ინფორმირებული ადამიანი შაბათის ეთერს უყვება, რომ ბიზნესის კონტროლს ჩუბინიძე შვილის მეშვეობით ახორციელებდა. ბინების ყიდვა გაყიდვის საქმეს მარიამ ჩუბინიძე აგვარებდა. ასე მიჰყიდა სახლების სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის დეპარტამენტის უფროს ვასილ სუმბაძეს, ინსტრუქტორების განყოფილების უფროს გია გვენეტაძეს და პირად დაცვას გიორგი მახარობლიშვილს. განეთაძე არის ძალიან პროფესიული ინსტრუქტორი, მარო სახლი იყიდა იმ კორპუსში, ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე მასზე გავხარო. ვერ აიცით რომელ კორპუსში იყიდა. იმიტომ რომ მე დავეხმარე. თქვენ ხომ არ იცით რომელ კომშენებარე კორპუსზე საუბრობთ? როგორ არ ვიცი, ფალავაზე მელაპარაკებით, როგორ არ ვიცით. როგორ დაეხმარე? დიამახარო, როგორ და უთხარი, რომ აი აქ მომძანდით, იყიდეთ, იაფად მოგცემთ, იმიტომ რომ ჩემი მეგობარია და აი ეს შეიძლება სწორად. ახლა რა თანამდებობას იკავებს სა? განყოფილების უფროსია ინსპექტორი. ის თქვენ წაიყვანეთ თქვენი მეგობარის სამსახურში, რა თქმა უნდა, სამეგობრებს სამსახურშიაც ასე. მეგობრები არ არის, არის პროფესიული პროფესიონალი ბიჭი. კიდევ ერთი ადამიანი სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურიდან, რომელიც ანზორ ჩუბინიძის ბიზნესს უკავშირდება, ვასილ სუმბაძეა. ის პირადი დაცვის დეპარტამენტს ხელმძღვანელობს და ისიც ანზორ ჩუბინიძის ნდობით აღჭურვილი პირია. ეს სოფელი ზაქაროა. ეს კი ანზორ ჩუბინიძის პირდის სამქრო და ბენახები. ტერიტორიის ნაწილი ანზორ ჩუბინიძის ოჯახს ეკუთვნის, ნაწილი კი ვასილ სუმბაძის სახელზეა გაფორმებული. პირადი დაცვის დეპარტამენტის ხელმძღვანელობა ანელის ზაქაროს ვენახებით მას შემდეგ დაინტერესდა, რაც ჩუბინიძემ სპირტის საამქრო გახსნა.